საინტერესოა თუ გაქვთ რაიმე სტატისტიკა ამ რეგიონთან დაკავშირებით, იგივე მაგალითად ინვესტიციების მოზიდვის მიმართულებით, რა მდგომარეობაა გასუწლებთან შედარებით, რაიმე სტატისტიკას თუ ფლობთ? სტატისტიკასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ზოგადად ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვის კუთხით მზარდი სტატისტიკა გვაქვს. მე გარკვეულწილად ამ ბოლო პერიოდში გავეცანი ინფორმაციასაც. პრინციპში შემიძლია გითხრათ საქსტატის ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. მაგალითად 2016 წელს იყო შიდა ქართლში და მცხეთა-მთიანეთის რეგიონში საქსტატის მიხედვით პირდაპირ უცხოური ინვესტიციის მიხედვით 3.535.000 ამერიკული დოლარი, რაც 2017 წელს ორჯერზე მეტჯერ არის გაზრდილი და შეადგენს 8.459.000 ამერიკულ დოლარს. რაც შეეხება ასევე ზოგადად სტატისტიკას ქვეყნის მასშტაბით, 2016 წლიდან 2017 წელთან მიმართებაში აკაც მზარდი სტატისტიკა გვაქვს 1.565.800.000 დოლარი გვაქვს 2016 წელს, რაც შეეხება 2017 წელს 1.894.000.000 ამერიკული დოლარი.